Kutaisis meore saprobuleci zugdidi dan gadaqvaneli sami patimari meore dghias shimshilobs ojakhis sarkhobobis informatsiit madres protestis nishnat khelebi daijedes isini zugdidis meotkhe sajelo akhslobis datasebulebashi dabrunebas itkhoven patimrebis sarkhobobi motkhovnis sheusrueblobis shemtkhovashi parlamentan shimshilobis datsqebas gegmaven sajelo akhslobis saministroshi ki ganmartavon rom shavdebulebi ekmebis metolqureobis khvesh imqopebian. Ჩვენ გუშინ მივიღეთ წერილი, ანონიმური წერილი, სადაც ეწერა რომ ამ სამ პატიმარს ემუქრება საფრთხე, ანალოგიური განმეორდება როგორც გეგუთის ციხეზე იყო ვინმე კორტავასთან. მოვითხოვთ უპირველეს ყოვლისა გაქვთ ამ პასუხი თუ რატო გადმოიყვანეს, რა მიზეზი და ვისი ინტერესები იყო ეს და შემდგომ ვითხოვთ მათ გადაყვანას უკვე ისევ ზუგდიდის ციხეში. ისინი მარჯვენით, მარჯვენა ხელით დაჭედილი არიან მაგიდაზე და შიმშილობენ. Ეს არის თვით დაზიანება? დიახმათ, თვითონ საკუთარი ხელით დაიჭედეს თავი და როგორც ამბობენ, თუ მათი მოთხოვნები არ შესრულდება, შემდეგი ნაბიჯი იქნება ფეხის დაჭედვა და შიმშილობა გაგრძელდება.